Good choice. Burgeristuis modiva rak. Gadatsemis sponsoria. Sportuli sainformatsio portali Kroko Gym. Chveni gadatsemis mkhardamjeria Happy Dogi. Kvebe siqvarulit. მეგობრებო, ახლა მიმყოფებით დომინოში, ერთ-ერთი ლოკაცია, სადაც კვირასაც კი მუშაობენ. ერთ-ერთი დასვენების დღე არის ორშაბათი დღე, დანარჩენი ყველა კვირის დღეებში მუშაობენ. დომინოში ხდება მხოლოდ და მხოლოდ ეგეთი ამბები. დომინოში East Point-ის ტერიტორიაზე და ასევე იმ დომინოში ამის წინ რომ იყო გადაცემაში. წავიდეთ და ირაკლი იქა ვნახოთ. ერთი ორი. ერთი ორი. მუშაობს, კამერა ჩართული არის. ყორღანებიდან ქნოლი გაფრინდა, ჰა? ირაკლის. აკავა. სადა ვართ? აა, დავიწყეთ უკვე. დაწყებული არის. X-Point-ის დომინოს შენობაში ვართ, მაღაზიათა ქსელ კალებრის ერთ-ერთ ფილიალში. რომელშიც ხალხს შევპირდით, რომ მოვიდოდით. ხო, შევპირდით. და დღეს რისთვისა ვართ მოსული? რაი არაღი იყიდება აქ? ხო, ნუ დღეს მოვიდით, აკრო განვიხილოთ იმპალა პლეოსი. ინერციული სისტემის თურქული წარმოების არის, მაგრამ მე ძალიან მომწონს, კარგია. ვიღაც ემატკეს, რომ არა, არ მოგწონს, მაგრამ მე რატომ ვღაც ძალიან მომწონს, იმიტომ რომ მე ბენელიზეც გამიგია, რომ ხალხს არ მოსწონს და ბრაუნინგზეც გამიგია, რომ ხალხს არ მოსწონს, მაგრამ ხო, გასაგებია, გემოვნების ამბავია, მაგრამ რა თქმა უნდა, ამ თუ დასაწუნებელი არაფერი აქვს. რომელ წლიანი არ გამოშვება რამე? წელი. დიდი ხანია ბაზარზე. ცოტა ადვილები მკითხე ბიჭო, რა ვიცი რომელ წლიანია. ბაზარზე 21 წლის მოდელია, ხოდაშორის. 21 წლის. ანუ ზო ახალი მოდელი ყოფილა რა. ხო, ახალია. აი აქ რო ვუყურებ მაგალითად, ხო, იგრძნობა რომ აი ეს ელემენტები ძალიან ეფექტურია. რამდენიმე მოდიფიკაციაში არსებობს ეს მოდელი, არის კარბონის დაფარვით, არის ხის კონდახზე, არის აი ესეთ შესრულებით, მორეზინებული პლასტიკით. დიახ. და არის კამოვერსია კიდე, აი შეგიძლია ნახო ეს კამოვერსია. აა, ესენია კამოვერსიები, ხო? ეგ კარბონია და გორდით როდებს ნახე, შეხატული. აა, ბოდიშს ვიხდი. ხო, კამოფლირებული ვერსია ეს არის, ხო? ხო. კი ბატონო. ფასი ამას აქვს 1799. მაგი არის ფასი რა არის? ამის ფასი 1850 ლარი. ცოტა განსხვავებულია, ლულის სიგრძეა განსხვავებული აქ და მაგალითად სამეზნეთ ამასაზეა იარაღი. ბრუნოჩიოლონის ინერციული სისტემით არის აღჭურვილი. Ну, განსაკუთრებული და რაღაც ისეთი არაფერი, მაგრამ ეს სისტემა არის მუშა სისტემა, რომელიც დიდი ხანი არსებობს უკვე ქართულ ბაზარზე და ქართველი მონადირეები კარგად იცნობენ. უტყუარი სისტემაა, მუშა სისტემაა. მე პირადად მაგატესტილი ეს თოფი და დადებითის მეც ვერაფერს ვიტყვი, ყველაფერი იდეალურად შეასრულა და ამ თოფმა დავალებებს იდეალურად გაართვა თავი. სხვადასხვა გრამიანი ვაზნებიც არეულად კარგად დაამუშავა, ტყვია კარტეჩით კარგად დაამუშავა. Ну ამ კონკრეტულ მოდელზე რა შეიძლება ვთქვა, რომ დაფერვა არის განსაკუთრებული რაღაცა ეს მოვერცხლის ფრო. სხვადასხვის აი ეს ელემენტი ძალიან ეფექტური არის. გამოშვებული არის სტამბულის მიერ, ხო? ისტანბულ თურქულია კი. Made in Turkey. მაგონომის სრულებითა და მაღალი სამეზნე თამასი და შეხედეთ და ამაღლებული თამასი. Ну რესივერთან მიმართებაში ოდნა მაღალია სამეზნე თამასი. სხვადასხვის კორაც ძალიან ეფექტურია. კლასიკური კორა ლატუნის, ხო, ნახე, ჩემჩნიე. კი, ძალიან ეფექტურია ლატუნის. მოყვება თუ არა ჩოკები? რა თქმა უნდა, ამ იარაღს მოყვება ჩოკები. რამდენი ჩოკი მოყვება და მოყვება კიდე 4 მოყვება. 4 მოყვება ვიტროება, ჩოკური შევიტროება. ინერციული არის, ხო? ინერციული სისტემა ბრუნავით ავაკით, ნახე. ორ კბილით იკეტება რესივერში. დიახ. ბრუნოჩეულის კლასიკური სისტემაა რა. რამე გამორჩეული ხო არა აქვს შემთხვევით საყდენი? რეზინის პიჩი აქვს და აი ეს პლასტიკის გორბიკი კუზი როგორც თქვია, შეგიძლიათ რომ მოხსნათ. ერთი შურუფითა და მოიხსნება და მოგვი კლასიკური კონდახი გამოვიდა. აბა შემოატრიალეს თუ დავინახო. აა ეს ამოდის? ხო, ნუ ბავარიული სტილიზია ვითქოს, მაგრამ მონტეკარლოს მაგრამ. ამას რომ მოხსნი, მე როგორი კლასიკური კონდახი გამოდის, აი ეს სწორი არა გასაგები, ანუ მოსარგებად რომ მოირგოს ადამიანმა იმისთვის არის, ხო? გაბურღულობაზე რამე ინფორმაცია ხო არ გვაქვს? გვაქვს გაბურღულობაზე ინფორმაცია, ამ ლულის შიდა დიამეტრი არის 18 და 7 მმ. საკმაოდ დიდი გაბურღულობა აქვს, რა შორის თუცა იტალიური სტანდარტით 18.3 აქვს, 18.7 ხდება. დიახ. და ჩოკური შევიწროებაც ბრაუნინგი მსგავსი აქვს, ინვენტორ პლუსები რაც არის ბრაუნინგში, იგივე ტიპის შევიწრო ჩოკური შევიწროები. ანუ აქ დადებითი ამიერავს ძალიან ბევრი.
ერთი ბარემ შეგეკითხები რა გაბურღულობას რაც შეეხება არაერთხელ უკითხავთ ხოლმე რას იძლევა ეს გაბურღულობა მაგალითად ერთ ტოპს რომ რაღაცნაირი აქვს მეორე სხვანაირი აქვს მესამეს კიდე სხვანაირი ზოგადად რას იძლევა ნულში და გაბურღულობა იძლევა იმას რომ კონკრეტულ იარაღში ვაზნის მორგების ამბავში განსაკუთრებულ დაჯგუფებას იძლევა ანუ 18 და ამ შემთხვევაში 18 და 7 გაბურღულობა როგორც არის ბრაუნინგის მაგალითად გაოსი ბრაუნინგის როგორც არის ბექბურო სისტემა დაახლოებით იგივე გაბურღულობა აქვს და თანაბარშლას იძლევა უფრო ძიმეჭურობის ხმარების დროს სამიზნეზე თანაბარშლას იწევს და პერიფერიული საფანტები იგივე გამჭოლი სიღრმით გამოირჩევა როგორც ცენტრალური დაჯგუფების საფანტები და დაჭერილი ფრინველი რო ნაკლებად ყავს რა გასაგებია. ეგ ხელს უწყობს კიდე აი თვითონ ინვექტორ პლუს ჩოკები, შევიწროებები, რომელიც 7 სანტიმეტრიანია და ამ დაჯგუფების თანაბარ განაწილებას უზრუნველყოფს სამიზნეზე. რაც არის ეგ ერთმანეთთან შეთავსებული რულის გაბურღულობა და ეს ჩოკური შევიწროებები, ინვექტორ პლუსები იძლევა ზოგადად ამ შედეგს. ეს მოდი ვთქვათ რომ დაკოპირებულია და გადმოღებულია ეს ნოუ-ჰაუ ბრაუნინგიდან. ბრაუნინგი კიდე მოიხსენებათ უფრო წყალზემცურავ ფრინველებზე გათვლილი მოდელები უფრო მეტი წყალზემცურავ ფრინველებზე გათვლილი მოდელები აქვს და ეს მოდელი ალბათ უფრო უპრიანი იქნება წყალზემცურავებზე იხსენ მაგალითად ბაზე ნადირობისას ძიმეჭურობით 36 გრამი და ზევით 20 დილერ დაამუშავოს. თან ნიშნულიც გვამცნობს რომ კალიბრია 12-76 ანუ მაგნუმის ოზნებზეა გათვლილი ლულა და ერთ შეკითხვა მაქვს კიდევ ესეთი რა. ონდეს ჩემი შეკითხვა არ არის ეს არის ჩვენი არქის გამომწერის შეკითხვა. შეიძლება თუ არა ჟაკანი გავისროლოთო ჩოკითო. კვიკალებრული ჟაკანები კი? ჟაკანი როგორ აი მაგ თემაზე ახლა საუბარო დავწყო ძალიან შორს უნდა წავიდე, იმიტომ რომ ჟაკანად მოიაზრება ყველა ცალი ტყვია რომელიც გლულულიანი და სასრულოდ არის გათვლილი, მაგრამ ეს ასე არ არის. ტყვია გლულულიანი ტოპიდან სასრული ტყვიები რამდენი კატეგორია რამდენიმე კატეგორიად იყოფა ეს არის კალიბრული ტყვიები არის ქვეკალიბრული ტყვიები და არის ეგრეთ წოდებული საბუთური ტყვიები ქვეკალიბრული ტყვიები ნიშნავს იმას რომ ლულიში და დიამეტრზე ნაკლებ დიამეტრი აქვს ამ ტყვიას ანუ ასეთი ტყვიების ხმარება ჩოკური შევიწროებიდან შეიძლება მადლობა მაგრამ კალიბრული ტყვიებისა ჩოკური შევიწროებიდან სრულა არ შეიძლება არ არეკომენდებული მადლობა მოკლედ ამ იარაღის განხილვას მე მგონი მოვრჩით ძირთადი რაც თქმა უნდა ყველაფერი ვთქვით ფასიდან დაწყებული მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მომწონს. ხო ერთი კიდე რა ორი ახალი ამ იარაღს და თუ დიდი პლანეტა დაიღო შეხედე. ჩაკეთე სისტემა, ანუ პირდაპირ არ ძურება საკეთის სახელებს რო და შემოვატრიალოთ და მე მოვახდით ამის სამოძებას. ეს გამორიცხავს ამ საკეთის დაკარგვას. შეიძლება არ ხომ რომ ბიჭებს ეკარგება, შემთხვევით ამოواردება ხოლმე საკეთ და იკარგება და ამ შემთხვევაში ყურა თუ არ გადავატრიალოთ 90 გრადუსით, ისე არ ამოდის ზევით. აა, მშვენიერია. კი ბატონო. მშვენიერია. ისეთი ვარიანტი. გამოიწეროთ ჩვენი არხი, იმეგობრებთ ჩვენთან, ბევრს აინტერესებს და კარგს გაიგებთ. შეგახსენებთ, რომ ვიმყოფებით X პოინტის შენობაში არსებული მაღაზიათა ქსელი კალებრის ერთ-ერთ ფილიალში. Good choice. ბურგერისტვის მოდივარ აქ. გადაცემის სპონსორია სპორტული საინფორმაციო პორტალი Croco Gym. ჩვენი გადაცემის მხარდამჭერია Happy Dog-ი. კვებე სიყვარულით.